Ოციწოთის განმავლობაში იყო შეფერხებული დღეს მიმოსვლა ბათუმი ქობულეთის დამაკავშირებელ ცენტრალურ მაგისტრალზე. Იპოთეკური სესხების მქონე მოქალაქეებმა საკუთარი პროტესტი ამ ფორმით დააფიქსირეს და ხელისუფლებას წინასაარჩევნოდ დაპირებული გრძელვადიანი დაბალპროცენტიანი სესხების გაცემა კიდევ ერთხელ მოსთხოვეს. ქობულეთის მოსახლეობა საჭირის მთავრობამ სესხების მისაღებად ლიბერტი ბანკთან უშუამდგომლა და ამ მიზნით მემორანდუმიც გაფორმდა, თუმცა როგორც დაზარალებულები ამბობენ, ბანკმა აბსოლუტურ უმრავლესობას უარი უთხრა. ჩვენ შევეცადეთ ბანკთან არსებული მონაცემების გადამოწმებას, თუმცა მათ დღის განმავლობაში ჩვენ სატელეფონო ზარებს არ უპასუხეს. ადგილობრივების ინფორმაციით, იპოთეკით დატვირთული და გადაუხდელობის გამო დაკარგული სახლებიდან მასობრივი გამოსახლება ორი დღის წინ განახლდა. მოქალაქეები აქციაზე დღეს აჭარის მთავრობის თავმჯდომარის მისვლას ითხოვდნენ, თუმცა არჩილ ხაბაძე დღეს მათ არ შეხვედრია. მთავრობის პრეს-ცენტრში ირწმუნებიან, რომ მას შემდეგ, რაც ტერიტორია ჟურნალისტებმა დატოვეს, აქციის მონაწილეებს მთავრობის იურისტის შეხვდა და საკითხზე მსჯელობას ორ შაბათისთვის დაპირდა. 2012 წელს შეკვირდა ქობულეთის გაჭირებულ მოსახლეობას, უნდა დავხმარებოდა. დღეისათვის არ არის ეს ყველაფერი შესრულებული. გაცემ მხოლოდ ის დახმარებები, რაც ივანიშვილმა ჩვენ 6 მილიონი გამომიგზავნა მის ბიძაშვილებზე, დეიდაშვილებზე და ბიზნესმენებზე და ჩვენ ქუჩაში დაბრილი ხალხი ვართ ისე, როგორც ვიყავი. გამოსახლება დაიწყო 2 წელი უკან. შაქარი მიიღო ხალხმა, მანანადიანებზე დაუყიდა ოჯახი აუგზიონმა, როცა ეუბნებიანი ფეხბურთი იყო სამდიდებულია. ჩვენ არ შევარჩენ, ჩვენ ვიწყებ, ჩვენ დანაპირეთ ივანიშვილმა მხოლოდ ხაბულეთილებ შეფიტა და ნაბიჯი გადადგანო ქობულეთიდან დაიწყონ რაღაცა. 7-8 ამ პროგრამას ელოდებიან ხალხი და გუშინ და გუშინ ორი დღეა ბანკმა დაურეგა და აბსოლუტურად 80% უარი უთხრა. ამიტომ მოვითხოვთ ხაბაძე ჩამოვიდეს აგან და ხალხს გასცეს პასუხი, რომ კიდევ ერთხელ ასე მწარედ მოატყვა. სახლები და გამოყავენ, უკვე აგდებენ, პოლიცია, მილიცია მიდის და ასახლებენ უკვე ხალხს, როცა არ უნდა ყოფილიყო გამოსახლება არანაირი. არანაირი გამოსახლება არ უნდა ყოფილიყო. კიდევაც ასახლებენ და ყველაფერს გვართმევენ საერთოდ და რა მნიშვნელობა აქვს პოლიციის დაკიტარი ვიქნები მე თუ მაგალითად ბილი და გამომაგდებენ და მთელი ოჯახის წევრები დამეხუბება მე. არანაირი მნიშვნელობა მას აღარ აქვს ჩემთვის.